გამარჯობა მეგობრებო, ჩამოვედი მალტაში და მალტაში ვცხოვრობ, არის ესეთი ზღვისპირა ქალაქი, წმინდა პავლეს ყურე. წმინდა პავლეს ყურე ადრე იყო მეთევზეთა სოფელი. ახლა მოვედი ავტობუსის გაჩერებასთან. 45 ნომერი მიდის ვალეტაში. 1 საათია ველოდები ავტობუსს. აი აქ წმინდა პავლეს ყურეში. ამ ქალაქში ეტყობა, რომ ესე განრიგით არ მუშაობს ავტობუსები, ასე რომ გაითვალისწინეთ, დროზე არ მოდიან ავტობუსები, უკვე 1 საათია აქ ვარ და იმედი მაქვს გამოჩნდება ვალეტას ავტობუსი ვნახოთ. დიდი ლოდინის შემდეგ, როგორც იქნა გამოჩნდა ავტობუსი. ასევე ავტობუსში ბილეთი შევიძინე ბარათით. ვიმყოფები ვალეტაში ტრიტონის შადრევანთან. ძალიან ცნობილი შადრევანი არის ეს ქალაქ ვალეტაში. თუ ჩამოხვალთ, აუცილებლად შეამჩნევთ. ძალიან ლამაზი არის, აი პირველი შთაბეჭდილება ულამაზესია ვალეტა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ვალეტაში, მალტის დედაქალაქში. მალტის ისტორია არის სხვადასხვა კულტურისა და გავლენის მომხიბლავი ნაზავი. საუკუნეების განმავლობაში ის ჩამოყალიბდა ფინიკიელების, რომაელების, არაბების, ნორმანებისა და ბრიტანელების მიერ. თითოეულმა კვალი დატოვა კუნძულის კულტურასა და ენაზე. მალტური უნიკალური ენაა, რომელიც განვითარდა საუკუნეების განმავლობაში კულტურული გავლენით. მჭიდრო დაკავშირებულია არაბულთან, განსაკუთრებით ტუნისსა და ლიბიაში სალაპარაკო დიალექტთან, ასევე იტალიური ეხმიანება ადგილობრივ დიალექტს. საინტერესო ფაქტი: 1800 წელს მალტა გახდა ბრიტანეთის პროტექტორატი, მას შემდეგ რაც მალტა აჯახდა ფრანგების წინააღმდეგ. ფრანგებმა მცირე ხნით დაიკავეს კუნძულები. 1814 წელს მალტა ოფიციალურად გახდა ბრიტანეთის იმპერიის ნაწილი პარიზის ხელშეკრულებით და იგი დარჩა ბრიტანეთის მმართველობის ქვეშ 174 წლის განმავლობაში. მალტამ დამოუკიდებლობა მოიპოვა 1964 წელს. მიუხედავად იმისა, რომ მალტამ დამოუკიდებლობა მოიპოვა, მალტაში ბრიტანეთის გავლენა შესამჩნევია. მალტას ორი ოფიციალური ენა აქვს: მალტური და ინგლისური. მალტელთა უმეტესობა ორენოვანია. ისინი თავისუფლად საუბრობენ მალტურსაც და ინგლისურსაც. ბრიტანელებმა შემოიღეს ინგლისურ ენაზე დაფუძნებული განათლების სისტემა, რომელიც დღემდე მოქმედებს. ბევრი სკოლა და დაწესებულება მიჰყვება გაერთიანებული სამეფოს მსგავს სასწავლო გეგმას. ასევე ბრიტანულმა კულტურამ დატოვა კვალი საგზაო სისტემაზე. მალტაში ავტომობილებს გზის მარცხენა მხარეს მართავენ, ისევე როგორც გაერთიანებულ სამეფოში, ირლანდიაში და კვიპროსში. მოკლედ ძალიან კარგი ამინდი არის დღეს ვალეტაში და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ რაც ჩამოვედი სულქარი იყო. მინდოდა ვლოგი ჩამეწერა კარგ დღეს, ზიან ამინდში. ასე რომ გამიმართლა დღეს. ასევე მინდა აღვნიშნო მეგობრებო, რომ საერთოდ ზოგადად მალტა არის ძალიან ტურისტული ქვეყანა და მიხარია, რომ აი აქ უხარიათ ტურისტები. ყველა გიღიმის, ყველას უხარი ხარ. მოკლედ ეს ძალიან გამიხარდა მალტაში, ძალიან შესამჩნევი არის. მალტა არის პატარა კუნძულოვანი ქვეყანა, რომელიც მდებარეობს ხმელთაშუა ზღვაში. მისი მდებარეობის და ბუნებრივი სილამაზის გამო პოპულარული ტურისტული დანიშნულების ადგილია. რადგანაც მალტა პატარა ქვეყანაა, შეზღუდულია რესურსები. ვინაიდან ადგილობრივი წარმოება შეზღუდულია, მალტა ეყრდნობა იმპორტს მრავალი აუცილებელი საქონლის გამო, როგორიცაა საკვები, საწვავი და სამშენებლო მასალები. მალტას ეკონომიკა დამოკიდებულია ტურიზმზე. მიუხედავად იმისა, რომ ტურიზმი აძლიერებს ეკონომიკას, ბევრისთვის ხელფასები რჩება დაბალი და ცხოვრების ღირებულება კვლავ იზრდება. აი ეს არის მეგობრებო ვალეტაში მთავარი ქუჩა, რესპუბლიკის ქუჩა, სადაც იყიდება უამრავი სუვენირები. ყველაზე მეტად რაც მომეწონა არის დროშები. ყველგან არის მალტის დროშა. ხალხმრავლობა შეინიშნება ამ ადგილას.
ჩემი აზრით, ერთ-ერთი აუცილებლად სანახავი ადგილი არის აფერ-ბარაკა. ვალეტაში ძალიან ლამაზი ადგილი არის, მეგობრებო, აქ უამრავი ლამაზი ფოტოების გადაღება შეგიძლიათ. თან აქ შემოსვლა უფასოა, გაითვალისწინეთ, ძალიან ტურისტული ადგილია და ძალიან ბევრი ხალხი შეიძლება იყოს აქ. ვალეტამ გამახსენა კორჩულა ხორვატიაში. იქაც ესე კიბეები იყო. გამახსენდა ედინბურგი. ედინბურგი, ესე ვთქვათ, არ არის ისეთი ფერადი როგორც ვალეტა, მაგრამ სწორედ ედინბურგშიც არის ესე კიბეები. ახლა ვხედავ საქართველოს დროშას. მალტაში ასევე ერთ-ერთი აუცილებლად სანახავი ქალაქი არის მდინა. ხო ვიმყოფები ამ ქალაქში და სხვათა შორის იმდენად მშვიდი და წყნარი ქალაქია, მდუმარი ქალაქს უწოდებენ. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მდინაში, მალტის უძველეს ქალაქში. თავდაპირველად მდინა იყო მალტის დედაქალაქი. ფინიკიელებმა პირველად დააარსეს ჩვენს წელთაღრიცხვამდე 700 წელს და მას მალეთი უწოდეს. რომაული მმართველობის დროს იგი ცნობილი გახდა როგორც მელიტი. მოგვიანებით არაბთა მმართველობის დროს ქალაქს დაარქვეს მედინა, რაც არაბულად ნიშნავს ქალაქს. ამ უძველეს გალავნით შემოსაზღვრულ პატარა ქალაქში ცხოვრობს მხოლოდ 300-მდე მაცხოვრებელი. ვიწრო ქუჩებში მცირე ზომის მანქანებით და ცხენებით ამხედრებული ეტლები მოძრაობენ. მდინაში კარგად არის შემონახული შუა საუკუნეებისა და ბაროკოს არქიტექტურა. ეს არის წმინდა პავლეს საკათედრო ტაძარი, რომელიც ძირითადად ბაროკოს სტილშია აშენებული. ლეგენდის თანახმად წმინდა პავლემ გააქრისტიანა მალტის მოსახლეობა. მალტის მოსახლეობის უმრავლესობა კათოლიკია. წმინდა პავლე მოციქულის ეკლესია, ძალიან დიდი ეკლესია. ნახოთ აბა თუ არის შესაძლებელი შესვლა. ქალაქ მდინაში გადაღებული არის ცნობილი ფილმი სამეფო კარის თამაშები. აი ახლა მივდივარ სწორედ იმ ადგილას, მინდა რომ გაჩვენოთ. ძველად ესეთი სტილის კარები იყო, აი სწორედ ესეთი სახელურებით. Რამდენიმე საათი საკმარისი არის, რომ დაათვალიეროთ ქალაქი მდინა მალტაში. ძალიან პატარა არის და ასე რომ დიდი დრო არ დაგჭირდებათ. ძალიან შთამაგონებელი არის ქალაქი მდინა. იმდენად შთამაგონებელია, ყველგან მინდა ვიდეო გადავიღებ ვლოგისთვის. ძალიან ლამაზი არის.
მალტაში ერთ-ერთი აუცილებლად სანახავი ადგილია კუნძული გოზო. დაუჯავშნე გემის ტური და ღირდა 35 евро. ტური მოიცავდა რამდენიმე ადგილის მონახულებას. გოზოს კუნძული, ლურჯი ლაგუნა, კუნძული კომინო და გამოქვაბულები. ტურის ხანგრძლივობა იყო 7 საათი. ამ ტურიდან დამამახსოვრდა უგემრიელესი ანანასის კოქტეილი და კრისტალურად სუფთა წყალი. მივდივარ ელროს ცნობილ მუსიკალურ წვეულებაზე. გთხოვთ გაითვალისწინეთ, ეს არ არის რეკლამა. მე უბრალოდ გიზიარებთ მოგზაურობისას ჩემს გამოცდილებას. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ელროს წვეულებაზე. ვიყიდე ელროს ბილეთი და 4 დღე ზღაპრული დრო გავატარე კუნძულ მალტაზე. იმდენად ბედნიერი ვიყავი, არ შემეძლო ეს სიხარული თქვენთვის არ გამეზიარა. პირველი დღე აუზის წვეულებით დაიწყო კაფე დელმარეში. ელროს აუზის წვეულებაზე აღრთოვანებას ვერ მალავდი და ყოველი წამი და წუთი მიხაროდა. სურვა, სხვა, მუსიკა და ცეკვა. ეს ნამდვილი სამოთხე იყო. მეორე დღეს კლუბუნოს ვესტუმრე. ძალიან მომეწონა შოუ, ჯადოსნური ფერები, გართობა და ძალიან ბევრი დადებითი ემოცია მაჩუქა ამ წვეულებამ. მესამე დღე იყო ჩემი საყვარელი დღე, რადგანაც სანაპირო წვეულებაზე სულ ოცნებობდი და როგორც იქნა ახდა ჩემი ოცნება. და ბოლოს დახურის დღე იყო უნოს კლუბში. ძალიან კმაყოფილი ვარ ელროს წვეულებით. კიდევ ვესტუმრებოდი სიამოვნებით. მოგზაურობას ყოველთვის ახლავს გამოწვევები. გამოცდილება ზოგჯერ შეიძლება იყოს საათიანი, ზოგჯერ კი მხიარული. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს გიზიარებთ ჩემს სიხარულს. და მადლობა სამყაროს ასეთი ლამაზი დღეებისთვის. როდესაც ხარ ღია სიკეთის მისაღებად, სამყარო იწყებს ამ სიკეთის გაცემას. ადამიანები ყოველთვის წუწუნებთ იმაზე, რაც არ გვაქვს. არადა რა მარტივია, უბრალოდ იყო მადლიერი იმის, რაც გაგაჩნია. გისურვებთ ბევრ პოზიტივს, სიყვარულს და რაც მთავარია ჯანმრთელობას.